გამარჯობა მეგობრებო. ეს იქნება კახეთის ვლოგი. მივდივართ ჩვენი მეგობრების ნიშნობაზე და გამოვყევით. ჩემი ულამაზესი მეუღლე. არა შენ. სხვათა შორის ამ ვიდეოსთვის, უფრო სწორედ ჩემი close თორებისთვის, სალი და პაკო არა, სალი ამოვშალე close friend-ებიდან. მერე ვაჩვენებ ყველა იმ ვიდეოს, რაც მის ზურგს უკან გადავიღე და საერთოდ ყველას ამზადის, რაც ამ დღისთვის ხდებოდა. მოკლედ, გეგმა არის ესეთი. ჩვენმა სასიძომ პალიკო ქარტავამ, პაკომ თავისი სატრფო სალი მოატყუა, რომ მიდის დაბადების დღეზე კახეთში. ისეთი ადამიანის დაბადების დღეზე, რომელსაც კარგად არ იცნობს სალი, ან მე მგონი საერთოდ არ იცნობს და ჩვენ მთელი სამეგობრო დარაზმულები დავხვდებით რესტორანში, როცა კახეთში ჩამოვლენ და ჩვენს თვალწინ თხოვს ხელს. ორ წუთში მივალთ სასტუმროში. გავიარეთ ჩექინი და ეხლა უნდა ჩავიდეთ აუზზე. ძალიან ცხელა, სხვათა შორის მეგონა რომ ცუდი ამინდი დაგვხვდებოდა. ჩემი საყვარელი მეგობარი რატი, რომელიც სხვა შორის გიორგი არის რატის მეჯვარე. დავსხედით, რომ რამე ვჭამოთ. გადავიფიქრეთ აუზზე გასვლა. ეხა მესმის. ვჭამეთ და ჩამოვედით აუზზე. მოვალ. აქ მიმდინარეობს სამზადისი. წინა რამოდენიმე დღე ვემალები, რომ ამ ნახო. არა უშავს გვაპატიებს. აი სალის დაქალები ესე ფუსფუსებენ. აი რო გითხრათ თეო რა ხდება? ძალიან ნერვიულობ, საშინელ დღეში. თქვენ ქალბატონო. მე ზუსტად ვიცი, რომ ყველაფერი იქნება იდეალურად. ცოტა ღრუბელს ხედავ და მაშინებს ეს ამბავი. აი ნელ-ნელა სანთლები დავამატეთ და ეხლა დაგვრჩა ყვავილები. უბრალოდ გაწვიმდა. თუ შეიძლება რომ გვითხრათ რას ფიქრობთ თქვენი ძმაკაცი რომ უნდა გაბედნიერდეს ამასთან ცოტა დაკავშირებით? ჟღელავ, ნერვიულობ, თუმცა ძალიან ბედნიერი ვარ. აჰა, გასაგებია. თქვენ? ნასო? მე ვფიქრობ, რომ ნაჩქარევი გადაწყვეტილება. ჯვარა თქვენ ხართ, ხო? დიდი ალბათობით, თუ რამე არ შეიცვალა. მე რამდენადაც მითხრეს ნათლია ვარ. აჰა, მაგარია, всё. კარგით. 4 წლიდან ალბათ არავინ არ არის, ხო? 4 წლიდან ვიცნობ სიძეს, ხო და სავარაუდოდ ამარჩევს. Good. მოვემზადეთ მეგობრებო. გამოვიყურები ესე. ცოტა ვერ არის ეს ბიჭი. ნახეთ რა ლამაზი საერთოდ რა ლამაზი სამეგობრო ვყავ შეხედეთ. ნელ-ნელა ვიკრიბებით. აი ზემოთ ავალ ორი წევრი. და უნდა დავიმალოთ სანამ მოვლენ. ანუ რა ლამაზია. ანუ კიდე ვერ აღიქვამს კამერა, იმდენად ლამაზია. ვაუ. ველოდებით, ველოდებით, ველოდებით. რა კაცია ჩი. ცუდად ვარ. ნუ არ დაგიხიდა, მე ეხა არ დავხედავდი მაგის. ის არტყელაც რო გამოჩნდა, კარგის ნიშანია. თქვენ რას იტყვით? ბედნიერების ნიშანია. მოდიან. აი ეს არის წარმოდგენა არ გაქვს რა ხდება? მოვიდნენ და ეხლა უნდა დაჩექინდნენ და მერე გამოვიდნენ. ჩვენ ვიმალებით. ნეტა რას იტყვის კი ის თუ არა. სალი! გამოვარ კარგად დაფიქრდი, სალი! დათანხმდა მეგობრებო, ეხლა მიდის ფოტოების გადაღება. დავწყედით და ეხლა უნდა ავღნიშნოთ ჩვენი საყვარელი მეგობრების გაბედნიერება. პაკო. კურსებში. შეშურდა. იასნა მანი. სალი კაფეში იასა მანი. დღეს კი ცოტა წვიმდა. ვანოდია? გასაფიქრებელი აღარა მაქვს. არ ყვრება. ტელეფონი გამეთიშა და ფიზიკურად მეტი კადრი ვეღარ გადავიღე, მაგრამ რაც მთავარია, გამოვიდა საუკეთესო საღამო და ჩვენი წყვილიც იყო უზომოდ ბედნიერი. ეხლა უნდა მოვემზადო დასაძინებლად, ვიბანავე, მოვწიზრიგდი. ხვალინდელი დღეც აქ ვარ და სავარაუდოდ ხვალაც გადავიღებ ვლოგს. კარგად.